და ეხლა დღეს იყვნენ დაკითხვებზე იყვნენ. ჩემო შენაო იქ სამინისტრო არეულიაო, დარეული ერთ ამბავი აქ. მე რა ვთქვი მე? ვინ იყო დაკითხვაზე? ეხლა იქ იყვნენ ეხლა კაცო. եմ წუთში იყვნენ. პოლიცია იყო? ვიც იყვნენ არა საჭირო. ჯერ სახლში იყვნენ, ეხლა იქ მოვიდნენ და რა წამოვედი. რა ვიცი მე, ვითომ მთავრობის საწინააღმდეგო რა ვთქვი მე არ ვიცი რა. მთავრობა რას ემდურებიო რა? მე ვუთხარ რა რაც ვინ ეთქვა რომ ემდურებ რა ვიცი იმ გამო გაგიჩეხნია რა ტანიო. პოლიციამ გითხრათ ეგ? მე მეჩეხნა გავჩეხე მეთქი და ხანდაზმული ახლა იმ რა ეტყობა ხანდაზმული იქ ზედში გადგა. გაიგე ეხლა ზედ გიჟი ვარ ეს გიას არ ეტევებიან გია იმ სხმოიარე რო ეკაჭამდა გაიგე თურმე რა ყოფილა იცი ისტოტი მოტეხილი ყოფილა. და ის მაინც უნდა მეეჭრა და ისტოტი გარეთ მაათრევდა გაიგე და გადაიღე ვითომ რომ მსხმოიარე ატამსაი ჩეხავ. ხუთი ღის ჩამოდი იქავე და რატო არ დაფასებენ? ხუთი ღის 2 ლარი. ამას შვილები გავიზაყო, მიუყენებენ პოლიტიკურ ამბავ მერე და უნდა ათვალონ ამის შვილები, რაც არის გულისთვის კაცო. თქვენ რა ვერ ეხვდებით რა ხდება ამ ქვეყანაზე? მაინც და გინდათ რომ გლეხ კაცი გაიჩხლიტოს იმის შვილები. ეს ამაი რო დავწვა, მაგრამ აი ეგრევე ეხლა ადვილია საფეჩედ დავჭრი. ხო და წეღან იცი რა მეუბნება, ბაბა ეს არის გაჩეხვაო, გადაგიჭირება, გადამიჭირება. აბა ეს გაიხარებს მიხედე. არა ეს უნდა მერე ამოყვარო მეთქი, კაცო იქ არის მეთქი. აი არ გაგიჩეხიაო, გაიგერებს რა. რო მერე არ გადავიფიქრო მეთქი რა. არ გადავიფიქრო გაკაჭო, აი ესე გაკაჭულია ესე ვაფშე. ჩასული ისიც რომ გავკაჭო, არა და იმას დღეს დავკრიბ ესხა და ხო არ გავკაჭამდი რა. აგა ის ბაღი ამის ქვემოდან უკვე სხვისია, არ დაკრეფილა. 10,000 ლარი მაქვს მარტო, აი რო დავკრიფე და მუშეს რო ფული მივეცე, არც სალი არ ჭამაზე არ არის აქ, ჭამითაც მე ვაჭმევ. არაფერზე არ არის საუბარი, მხოლოდ და მხოლოდ მუშა რო წამოვიყვანე ქალები და მზიდავიც ხო მინდოდა. იმისთვის მაქვს 10,000, 10,000 მე სახლში ხომ მიმეტანა, სხვა არ არის. ერთ ჰექტარზე მიდგა და დამეჯდა 3000 ლარი მარტო ამის მოყვანა. რო არ დავკრიფე, იმიტომ არ იყიდებოდა, ფასი არ ქონდა და გავანებე თავი ეგრევე. მუშაღირს 25 ლარი და იმ ფული ვეღარ ერთი დღე დავკრიფე და მუშ ფული ამოვიღე ზუსტად და გავანებე თავი. საწემეო, არ იყიდება არაფერი. დაახლოებით ამ ნაკვეთში ერთი 60-70 ტონა უნდა მეკრიფო, მაგრამ გავანებე. გავკაჭამ და ამოვყრე, სხვა რა უნდა დავაპირო. ისე სიმინდი დავცამ რაღაცა დავცამ, ჩემი ძალით რასაც მე ვერევი და მოვიყვანე. წამივედ რა შემთანხმება, იმიტომ არა კაცო 200 200 კილო 20 გრამი გამაქვს. არა არა არა. არა ცოტა ცოტა 200. ვერ მითხარი წავიდე. მე კი გეტყვი, მაგრამ ცოტა არა კაცო. 200 ლარი. არა, ნუ ერთ სამი თუმანი დაამატე 30. სამი თუმანი არ გამო. 30, არა კაცო. მე მაქვს ნახევარი ჰექტარზე იატაკი გაშენებული. 3000 ლარზე დამიჯდა მაგის მოვლა. ხო და ვერ ვიღებ 1000 ლარს მთლიანად. 25 და 20 და 25 კაპიკზე ვყიდით. ეს არის საშინელება ჩვენთვის. უნდა გაიჩეხოს ეგ სხვანაირად სხვა არ არის. უნდა მოწესრიგდეს მეზობელ ქვეყანასთან ურთიერთობა, რომ ჩვენ გავიგეთ და გამოვიდეთ, გავიტანოთ ბაზარში საქონელი. ირაკლი! ხო და მაშინ შეიქმნა საკუთრებელო ქარხნები, რომ ჩავაბაროთ.